საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.25 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2655 ტირაჟს. ვიტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა, თქვენთვის და შეადგენს 215 801 ლარს და ასევე მინდა გითხრათ, რომ მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 7000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი 2655-ად, რათა გავათამაშოთ ეს სულიური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთის ხელში გვუყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 31. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 32. 31 და 32 საინტერესოდ დაიწყო. დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. და მესამე რიცხვი არის 16. 31, 32 და 16. მაშ ასე მეოთხე ბურთის ჯერია. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 2. 31, 32, 16 და 2. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. ყურადღებით გადაამოწმეთ თქვენ მიერ შემოხაზრებული რიცხვები და ციფრები ბილეთებში. ამასობაში მეხუთე ბურთიც გამოჩნდა და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 29. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 31, შემდეგ 32, 16, 2 და 29. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2655 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზრული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი გათამაშება და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუგემა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ვნახოთ რისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 501-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!